Moge salme bit cemo megobrebot arosarhis umrebot arosarhis gamunzerebo, cevim opebit arosarhse medat quen, dat quentuis gaisleba, classicurit aro rider veitis, sacelt odebita iase. Da ratemaze, tema ikinebaseti, da tema isetise varciet rom avelas, ai zahlien bersu da interesteba, gansa kutrebdi kalbatonebs. Tkveni მეუღლისთვის ვინ ხართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი ერთგულება და კიდევ სხვადასხვა შეკითხვები. Და რო გაიშლება სქემის მიხედვით, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, ვისაც გაინტერესებთ ეს თემა, ეს საკითხი. დავიწყოთ. დავიწყოთ ჩემო კარგებო. Schemis Michelit, პირველი შეკითხვა, თქვენ ორნი. Როგორ ხედავთ, თქვენ ორს დარო. Ეს არის პირველი შეკითხვა ტრადიციულად. Მეორე, თქვენი მეუღლის სურვილი, რომ იყოს თქვენს გვერდით სულ. Მესამე, თქვენი მეუღლის ერთგულება თქვენს მიმართ. Მეოთხე, თქვენი მეუღლეც დუნების წინაშე. Ოჰო. Მეხუთე, როგორ ხედავთ თქვენ ორს ერთად მომავალში? Აი ასე. Პირველი. თქვენ ორნი. Მე არ ვიცი ხლა ვინ მიყურებთ. Ქალბატონებისთვის არის ეს გაშლა. Ქალბატონებისთვის. Ქალბატონებო, თქვენ ორის ურთიერთობა ეხლა ამ ეტაპზე ცოტა არ იყოს არ ჩანს ლამაზად. Არ ჩანს კარგად, არ ჩანს ისე რომ თქვენ გაგიხაროთ გული. Აქ ჩანს თითქოს დასრულებულია ურთიერთობა. Თითქოს გასულია ეს ადამიანი თქვენგან. Შეიძლება ერთჯერ ცხოვრობდეთ, მაგრამ გაგება აღარ არის და სარეცელი მით უმეტეს აღარ არის. Უკვე დიდი ხანია, ხო? Აი ნახეთ, ამოვიდა ესეთი არკანი. Ეს არის დასასრული, დასრულება, მაგრამ რაც თავდება იქვე იწყება ახალი. Შეიძლება ტრანსფორმაციაც მოხდეს თქვენი ურთიერთობის განახლება, ასე ვთქვათ, გადატვირთვა და ესეთი გადატვირთვები სხვადასხვაგვარად აუცილებელია ცოლ-ქმრულ ურთიერთობაში, გაითვალისწინეთ მეუღლეებო, გაითვალისწინეთ ასეთი გადატვირთვები. Როცა მოგბეზრდებათ ერთმანეთი, ეცადეთ რომ აი ცოტა ხანს დაშორდეთ ერთმანეთს, ან რომ რაღაცა წახვიდეთ დასასვენებლად, გაერიდოთ ერთმანეთს, დაასვენეთ თვალი ერთმანეთისგან, გესმით? Რომ მონატრება იგრძნოთ. Თუ მონატრება არ არის, მუხტი საიდან იქნება? ქიმია საიდან იქნება? Მუხტი უნდა გაჩნდეს, ნაპერწკალი. ბუნებაში ესეა ჩემო კარგებო მოწყობილი და ეს ჩემი მოგონილი არ არის. Მეორე, თქვენი მეუღლის სურვილი რომ იყოს თქვენს გვერდით სულ. თქვენი მეუღლის სურვილი რომ იყოს თქვენს გვერდით სულ. ნახეთ რა ჩანს. აი აქ ჩანს თასების მეფე. თასების მეფე, ეს არის სენსიტიური ადამიანი, მგრძნობიარე ადამიანი, რომანტიული ადამიანი, ცოტა მსმელი ადამიანიც, ალკოჰოლის მიმართ ცოტა სისუსტეს რო იჩენს, აი ესეთი ადამიანი. Რომ დალევს, მერე უყარს პროშნა, შეიძლება სტუმარქალს ესე ჩაეხუტოს, აკოცოს. Მოკლედ, ესეთი ადამიანი სიყვარულიანი ადამიანია და უყარს აი ესეთი განსაკუთრებით, როცა დალევს, როცა შეზარხოშდება, უყარს აჭიკჭიკება რაღაც ესე და ყველას ეფერება. Მოკლედ, მესამე. თქვენი მეუღლის ერთგულება თქვენს მიმართ. Ერთგულება თქვენს მიმართ. Აი აქ ერთგულების რა მოგახსენოთ. თქვენი ურთიერთობა აქ ჩანს, ცოტა არ იყოს მერყევი კი არა და არამყარი. არამყარია ეს ურთიერთობა. მიგიღწევიათ ერთად ბევრი რამისთვის, ერთად შეგიქმნიათ ბევრი რამე. ბევრი პრობლემა გადაგილახავთ ერთად, ბევრი ბარიერი ბავშვებთან დაკავშირებით, თქვენთან დაკავშირებით. მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ხედავთ, აი მიღწეული არის ძალიან ბევრი რაღაცა, მაგრამ რაღაცა სიმყარე აკლია, რაღაც მოყალყალებულია ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა, იცით? რაღაცა თითქოს შეუჩნდა რაღაცა. რაღაცა ძალა შეუჩნდა და აყანყალებს.
am ojachs, am urtiertobas, tkvens ertobas. Meotret, tkveni meoglet, dunebis cinashe, vaša vhedot erti, tkveni meoglet, dunebis cinashe, da martlac aris, dunebis cinashe, e seriozuli kaci, rogor aris acantarebuli, nahet. E seriozuli kaci, rogor aris acantarebuli, a. Patara biciwit. Flirti. Flirti, siguarulova gaubia vigatsastan. Apa vnakhot erti shevek itkhot, chavek itkhot, rakhteba, rakhteba. Meotkhestan dagavshirebit, tkveni meugles tunebis inashi, ai amastan dagavshirebit minda chavek itkho erti. Rogor khedavs am tunebas. Ai da gamutsa kidevats urtiertoba, tkven shoris urtiertoba, es aris gasatsmendi energetikuli tvalsazrisit. Ak aks adgili mobezrebas urtiertoba, romelit saqiroebs gadatvirtvas, reanimatsias, reabilitatsias, didtsmendebs, kesmit amisvis saqiroa diplomatia, chkua goneba, aktivoba, aktivoba. Chkvianurat ogondats, rats megitkharit. Chotakhans dashordit ertmanets. Tsavides batono gaiseerno svastan mietsit sashualeba. Tsavides. Tsavides rom is moaxtinos, rakvia, shedareba tkvensa da mas shoris, rom tkven mainc mumgebian pozitsiashi imqopebit. Nu da gaviçqdebat rom tkven meugle khart. Nu da gaviçqdebat. Da noejibrebit vigatsas. An vigatseebs. Sheileba tkvenma meuglem gaiaros ertan, ortan, santan, khutsan, magram is isev dabrundeba shin. Da amaze ki ar unda gagijdet da ki ar unda ganerveuldet pirikit. Tkvianurat unda miigot es. Tkvianurat katsi daighala. Ertperovnebit mushaobs shemomtania. Gaushvi ra tavis chkuaze, ra chota khans gaushvi. Ar darcheba nu geshiniat imastan, ar darcheba dabrundeba tkventan. Virgvini gadgat tkven meugle khart, kidev geunebit. Mekhute, rogor khedavt tkven ors ertat momavalshi. Tkveni ertat qopna aris zetsashi datserili. Es aris khtis madli. Khtis shetsevna. Da tkveni meugle arsa darzava. Nu nerviulobt. Nu nerviulobt. Ekhla am etapze rats chans. Ai es. Es rogori ragatsa aitsit rom ai tkven rom ejvobt ragatsas da scenebs udgavt arelaparakebit. Arzuebit mis gwerdit da moklet ai asetnairat zabavt situatsias. Mesmis tkveni, esmis. Magram es ragatsnairat chkvian chkvianat unda gadavakhot, chkvianurat unda gadavakhot. Chkviani kalebi ase iktsevian. Tu gindat kmari, tu gindat ojakhi, tu gindat shvilebis mama. Da tu ar gindat ძალიან ძალიან ადვილია ეს ოჯახის დაנגრება, აი ძალიან, რომ მეტი რომ არ შეიძლება. მიუხურავთ კარს და მორჩა. აი ეს არის. მაგრამ როცა გინდათ ოჯახის შენარჩუნება, ამიტომ უნდა დახუჭოთ რაღაცაზე თვალი. Da, უნდა ეცადოთ კიდევ რომ ფორმაში იყოთ სულ, იმიტომ რომ მამაკაც ბეზრდება სულ რაღაცა ხალათში და წინსაფრით წინსაფარაფარებული ქალის ყურება შემოკარგო. აბადიეთ, ამას რო ვამბობ, მაგრამ ბეზრდებათ მამაკაცებს, შეიბრალეთ მამაკაცებიც. მათაც უნდათ ლამაზი მეუღლე ყავდეთ და მარტო საყვარელი არ იყოს ლამაზი და მომხიბლავი. უნდათ რომ მეუღლეც იყოს ლამაზი. Შეიძლება თქვენ თქვათ ახლა რომ არ გამოდის ესე, ოჯახი ისეთი დამღლელია, ბავშვებს მოვუარო, ძროხას მოვუარო, სამსახურში ვიარო თუ რა ვქნა, რამდენ რამეს მოვუარო, თავს როდისღა მოვუარო, უნდა მოვუაროთ. Tu gindat rom kmari qavdet gverdit da ar gaixedos sqvisken. Unda mouarot, diakh. Ai eseti situatsia, chemokargebo, es gashla iqo kalbatonebisvis, megoni miuxtit uqe. Kalbatonebisvis aris es daros es gashla. Gebaton. Didi madloba rom iqavit chemtan ertat, sheaphaset video da like-et moizonet video kvemot. Titeul tkveni moțoneba, titeul tkveni like-i umnișnovanesia tkventvis, chemtvis tarosvis da taros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Rats sheghleba matvisats mogesorvebat personalurat taros gashla, shegizliat damiregot 599 577 343. Vimeureb 599 577 343.
WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ შემომეხმაუროთ, ამეკონტაქტოთ და ვთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროტ მესამე შეკითხვებზე, აი ასეთ ანალოგიურ საკითხებზე. Თქვენც დასვავთ შეკითხვას, მეც ჩავეკითხები და აი ასეთნაირად გაიგებთ ინფორმაციას, რა ხდება თქვენ ცხოვრებაში ბოლოსაბოლოს პირად საკითხებში, სამსახურში, ისე, ასე. Ყველაფერს ეგექნებათ რაღაც ისეთი ზოგადი რაღაც ინფორმაცია, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. ქვეცნობიერის დონეზე. Ამ ყველაფერზე თქვენ პასუხები გაქვთ უკვე დალექილი ქვეცნობიერში. Უბრალოდ არ გვეხმარება, რომ აი ეს ქვეცნობიერიდან ეს ინფორმაცია ამოვიღოთ და გავაცნობიეროთ. აი ეს. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.